ამასთან. კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას ახალი ხელმძღვანელი ხავს პრეზიდენტის განკარგულებით ირაკლი ჩიქოვანი კარლო კვიტაიშვილმა ჩაანაცვლა, რომელმაც თანამდებობა საკუთარი ნები დატოვა. შეგახსენებთ, ირაკლი ჩიქოვანმა პოსტის დატოვების შესახებ განცხადება საქართველოში ფაქსით გამოგზავნა. მანამდე კი ის სამი თვის განმავლობაში შეუებულებაში იმყოფებოდა, ორი თვე კი სამსახურში არასაპატიო მიზეზით არ გამოცხადებულა. ჩვენ კარლო კვიტაიშვილი, როგორც მოგახსენეთ, 2007 წლიდან არის კომისიის წევრი. შესაბამისად, ის ძალიან კარგად იცნობს კომისიის აპარატს, ყველა დეპარტამენტის მუშაობის სპეციფიკას და გეგმავს მჭიდრო თანამშრომლობა ჰქონდეს მაუწყებლებთან, ლიცენზიის მფლობელებთან და